კონკურსულ განათლებაზე ვისაუბრებთ, რა პრინციპებს ეყრდნობა ამგვარი სწავლება, რა უნდა ვიცოდეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოზარდებისთვის სრულფასოვანი განათლების უზრუნველსაყოფად, ვინ არიან მთავარი მოქმედი პირები აღნიშნულ პროცესში, ამ და სხვა საკითხების შესახებ UNICEF-ისა და ჰეშტეგის ერთობლივი პროექტის ფარგლებში მაგდა მარუაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მაგდა ჩვენთან ერთად არის სტუდიაში, ის შემოგვერთება საღავშირებისა, მაგდა. მოგესალმებით. და ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ ინკლუზიურ განათლებაზე, ეს თემა ჩვენი გადაცემისთვის და ჩვენი მაყურებლისთვის უცხო ნამდვილად არ არის, არერთხელ გვისაუბრია ინკლუზიურ განათლების შესახებ. დღეს შენ კონკრეტულად რის შესახებ გვესაუბრები და რა ვიდეოებს წარმოგვიდგენ? არერთხელ გვისაუბრია, თუმცა ჩემი აზრით მაინც მნიშვნელოვანია დაიწყოთ განმარტებით. თუ რას გულისხმობთ ჰეშტეგისა და UNICEF-ის ერთობლივი პროექტის ფარგლებში დღეს როგორც აღნიშნეთ საუბრობთ ინკლუზიური განათლების მისი საჭიროებისა და მნიშვნელობის შესახებ. საუბარი ალბათ უნდა დავიწყოთ იმით, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი კონვენციის მიხედვით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს აქვთ კანონიერი უფლება მიიღონ ინკლუზიური და ხარისხიანი განათლება მათი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. თავად ინკლუზიური განათლება გულისხმობს მიდგომას სასწავლო პროცესისადმი, რომელიც ითვალისწინებს ყველა ბავშვის თანაბარ ჩართულობას საგაკვეთილო პროცესში. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გულისხმობს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების ჩართვის პროცესში თანატოლებთან ერთად. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები ამ პროცესში თანატოლებთან და კლასელებთან ერთად იყვნენ ჩართულები და არა მათგან იზოლირებულად და განცალკევებით. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვი არის მოზარდი მოსწავლე, რომელსაც აქვს გარკვეული სახის სირთულეები თანატოლებთან შედარებით სწავლის პროცესში და რომელიც შესაბამისად საჭიროებს ეროვნული სასწავლო გეგმის ადაპტაციას და მორგებას მის საჭიროებაზე. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვი შეიძლება იყოს ბავშვი, რომელსაც აქვს მაგალითად ფიზიკური შეზღუდვა, გონებრივი განვითარების დარღვევა, სენსორული დარღვევა, მაგალითად სმენის არ ქონა, მხედველობის არ ქონა და ესე შემდეგ. თუმცა ეს ფაქტი, რა თქმა უნდა, სტერეოტიპებისა და სტიგმების მიუხედავად არ გულისხმობს იმას, რომ მათ არ შეუძლიათ საგაკვეთილო პროცესში ჩართვა. პირიქით, თუ კი გარემო იქნება მათთვის ხელმისაწვდომი, ადაპტირებული და მასალაც იქნება შესაბამისად მათ საჭიროებაზე მორგებული, ისინი აუცილებლად დაძლევენ და ჩართვებიან მაქსიმალურად საგაკვეთილო პროცესში. მაგდა, აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ვიდეოებიც მოგვიმზადე, რას ნახავთ ამ ვიდეოებში, რო შეგვიჯამოთ და ერთგვარი წარდგენა რო გააკეთოთ? დიახ, დღეს რამდენიმე ვიდეო მაქვს მომზადებული იმ ადამიანების მონაწილეობით, რომლებიც უკვე წლებია არიან ჩართულები ინკლუზიური განათლების სისტემაში. 2006 წლიდან დაიწყო ჩვენმა სახელმწიფომ ინკლუზიური განათლების დანერგვა და დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ 1000-ზე მეტი სკოლა მთელი საქართველოს მასშტაბით ჩართული ამ პროცესში. და არაოფიციალური მონაცემებით 2018-2019 წლისთვის დაახლოებით 8000-ზე მეტი ბავშვი იღებს სხვადასხვა სახის სერვისს. დღეს რამდენიმე ვიდეო მაქვს თქვენთვის მომზადებული. პირველში 26 საჯარო სკოლის დირექტორი და ინკლუზიური განათლების ტრენერი ქალბატონი თამარ გოგიშვილი საუბრობს იმ სერვისების შესახებ, რომელსაც მისი სკოლა აწვდის ბავშვებს და მინდა ვთქვა, რომ ეს სკოლა არის დადებითი მაგალითი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ინკლუზიური განათლება. პირველ რიგში რომ დავიწყოთ საუბარი ფიზიკური გარემოს შესახებ, ჩვენ ბევრი სკოლა გვაქვს გადაღებული, რომელიც ნაწილობრივ არის ადაპტირებული, მაგალითად მხოლოდ ან დუსით, ან რესურს ოთახით და ესე შემდეგ. თუმცა 26 საჯარო სკოლა მინდა ვთქვა, რომ მთლიანად არის ადაპტირებული. გულისხმობ ლიფტს, რომელიც მაგალითად არის სკოლაში დამონტაჟებული, გულისხმობ იმას, რომ სავარჯიშო დარბაზი, საპირფარეშოები, მერხები და სასადილოც კი არის ადაპტირებული და რაც მთავარია, ბავშვებს ემსახურება ტრანსპორტი იმის გათვალისწინებით, რომ დიდი ხნის განმავლობაში ჩვენს ქალაქში ტრანსპორტიც არ იყო ადაპტირებული და მორგებული. არც ახლა არ არის სრულყოფილად საზოგადოებრივი ტრანსპორტი. რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი ის ფაქტი, რომ ბავშვები სკოლაში მიდიან შესაბამისი მომსახურებით, ტრანსპორტის შესაბამისი მომსახურებით და აქ ატარებენ, ამ სკოლაში ატარებენ დღის ძალიან დიდ ნაწილს. და მინდა ვთქვა, რომ სკოლაში საგაკვეთილო პროცესის მიღმა არსებობს ძალიან ბევრი წრე, რომელშიც ბავშვები არიან ჩართულები, მაგალითად ხატვის წრე, ისინი მუშაობენ თიხაზე, ბატიკაზე და ეს მათ განვითარებას უწყობს ხელს და უწყობს ასევე ხელს იმას, რომ ისინი იყვნენ გაცილებით უფრო სოციალურები, რადგან მათ უკვე შემდეგ უწევთ ამ მასალების და მათი ნამუშევრების გატანა სხვადასხვა სახის გამოფენებში.
გამოფენაზე და ესე შემდეგ. მაგზე საინტერესო აღნიშნული შემოქმედებით წრები არის მხოლოდ ამ სკოლის მოსწავლეებისთვის, თუ შესაძლებლობა აქვთ რომ სხვა სკოლის ბავშვებმაც მიიღონ მონაწილეობა. სკოლასთან ერთად აქ ასევე მოქმედებს ინკლუზიური განათლების ცენტრი, რომელშიც არიან ბავშვები როგორც ვიცი სხვადასხვა სკოლიდანაც ჩართულები და მათ საჭიროებაზე ეს ცენტრი არის მაქსიმალურად მორგებული, თუმცა მოგვიანებით ვისაუბრებ ამ ცენტრის შესახებ და პირველ ვიდეოს შეგვიძლია ნახოთ, მე მგონი ქალბატონი თამარე ისაუბრებს ინკლუზიური განათლების მნიშვნელობის და ასევე სხვადასხვა სახის სირთულეების შესახებ. ეხლა თამარ გოგიშვილი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ადაპტირებული და ყველაზე ხელმისაწვდომი სკოლის დირექტორი თორცდება. ნახოთ ვიდეო. ინკლუზიური განათლება დაინერგა საქართველოში 2005 წლიდან. 2012 წლიდან შემოვიდა ასეთი შტატი, რომელსაც სპეცმასწავლებელი ჰქვია. ეს არის ადამიანი, რომელიც გათვითცნობიერებულია ამ დარგში და ასწავლის ბავშვებს, რომელსაც უჭირს სწავლასწავლების პროცესი. ეხმარება პირველ რიგში პედაგოგს. ინკლუზია თვითონ სიტყვა ნიშნავს ჩართულობას, ანუ ეს არის ის, რაც აძლევს უფლებას ნებისმიერ ადამიანს ჩართოს კიდე სასწავლო პროცესში, კიდე საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. რატომღაც არის ასეთი სტერიოტიპი, რომ ამ ბავშვმა უნდა მოგვერგოს ჩვენ. არადა პირიქით, შეუქმნათ ყველანაირი პირობები, პირველ რიგში ფიზიკური გარემო, ორი ახალი მოდული დაინერგა ჩვენ მასწავლებელთა სფერში, რასაც მე ვკითხულობ, ეს არის მშობლებთან კომუნიკაცია, სასწავლო მოსწავლეებთან და ტრანზიცია, სადაც ხდება სკოლიდან პროფსასწავლებაში გადასვლა. აი ამ გადასვლის გზას ტრანზაცია ეწოდება და ჩვენ ვასწავლით ზუსტად პედაგოგებს სკოლაში როგორ უნდა მოამზადონ ეს ბავშვები იმისათვის, რომ სკოლიდან თავისი თავი მოძებნონ საზოგადოებაში და გააგრძელონ სწავლა. Педагогებს ვასწავლით, ჩვენ რა მიდგომები არსებობს მშობლებთან, რომ მშობელი დავარწმუნოთ იმაში, რომ მის ბავშვს ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა. ჩვენ თავაზობთ ინდივიდუალურ გეგმას, სადაც მის შვილს შეუძლია აკომოდაციების მიხედვით, ეს ნიშნავს ადაპტაციას ეროვნული სასწავლო გეგმის, ფიზიკური გარემოს, სასწავლო გეგმის და ასე შემდეგ. ნიშნავს იმას, რომ მე ჩვენ შეგვიძლია მოურგოთ მის შვილს ისეთ ინდივიდუალურ სასწავლო გეგმა, სადაც მას შეუძლია მიაღწიოს იმ შედეგებს, რომელიც სასურველია მშობლისთვის. გვაკლია ადამიანური რესურსები, გვაკლია ფიზიკური გარემოს რესურსები. ბევრ სკოლას აქვს ის პრობლემა, რომ არ აქვს ადაპტირებული ლიფტი. ან პანდუსი შეიძლება სკოლებს ბევრს კონდეს, მაგრამ პანდუსი უნდა იყოს აუცილებლად სტანდარტის მიხედვით დასხმული. გვაქვს ადაპტირებული მერხები. ესეც პრობლემა არის ბევრ სკოლაში, რომ ეტლით მოსარგებლე ბავშვს მოსწავლეს არ შეუძლია თავისუფლად მერხთან ძდომა. დღის მეორე ნახვარში ჩვენთან არის სახელობო სწავლება, სადაც ბავშვს შეუძლია ისწავლოს ის, რაც გამოადგება შემდეგ, როდესაც სკოლას დაამთავრებს. ნებისმიერ სკოლას, ეს არის განათლების სამინისტროს დადგენილება, შეუძლია მხოლოდ ერთ მოსწავლეზე მოითხოვოს, თუ საჭიროება მოითხოვს ასისტენტს. შეუძლია დაწეროს განცხადება განათლების სამინისტროში და გამოითხოვონ ასეთი კადრი. აი ბოლო ფრაზა იყო კადრთან დაკავშირებით. საინტერესოა, არსებობს არაერთი სერვისი სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა მეორე მხარეა რამდენად კვალიფიციურად ხდება ამ სერვისის მიწოდება. მაგ და ამ მიმართულებით ინკლუზიურ განათლებაში რამდენად საკმარისია ის სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ და თუ არის დამატებითი საჭიროება პედაგოგების? დამატებითი საჭიროება რა თქმა უნდა არის, რადგან შარშან სპეცპედაგოგების იმ ადამიანების სტატუსი, რომლებიც მუშაობენ სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებთან, გაუთანხმდა მასწავლებლის ხარის, მაგრამ ამან დადებითი შედეგის ნაცვლად, როგორც მე გავიგე დიალოგების საფუძველზე კალბატონ თამართან და შემდეგ კალბატონ ცილასთან, გამოიწვია უკუ შედეგი, რადგან ამ პედაგოგებს აღარ მიეცათ იმის საშუალება, რომ სხვა საგნებშიც მომზადებულ ყოველდღიურ შესაბამისი კლასები და ძალიან ბევრ მომადგენმა უარი თქვა სპეცპედაგოგებაზე და აირჩიეს სხვა საგნის მასწავლებლობა. შესაბამისად, წელს უკვე ძალიან ბევრ სკოლაში იყო ვაკანსია გამოცხადებული სპეცპედაგოგის ადგილზე, რადგან როგორც უკვე გითხარით, წლიდან წლამდე იზრდება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვების რაოდენობა სკოლებში, მაგრამ არ იზრდება სპეცპედაგოგების რაოდენობა. შესაბამისად, კადრების პრობლემა ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ინკლუზიური განათლების სფეროში. დიახ, როგორც ვთქვით, ჩვენ ასე პედაგოგი ჩაწერეს და შეგვიძლია ნახოთ ვიდეოს. დიახ, მე ჩავწერე ქალბატონი სიალატუხოში, რომელიც არის საქართველოს
განათლების სამინისტროს მულტიდისციპლინური გუნდის წევრი და ასევე ინკლუზიური განათლების რეგიონალური კოორდინატორი და მისი სინქროინდან ჩვენ ვიგებთ, რატომ დაარსდა 26 საჯარო სკოლაში ინკლუზიური განათლების ცენტრი 2016 წელს და რა სახის სერვისები შეუძლია შესთავაზოს ამ ცენტრს და რატომ არის ეს ცენტრი ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ბავშვებისთვის და ასევე ვსაუბრობთ მულტიდისციპლინური გუნდის მუშაობის სპეციფიკაზე. ეს არის გუნდი, რომელიც მშობლების ან მასწავლებლების მიმართვის საფუძველზე ბავშვის სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროებას ადგენს და შემდეგ უკვე ავალებს სპეცპედაგოგს ეს გეგმა, ეროვნულ სასწავლო გეგმა იყოს მორგებული ამ ბავშვის საჭიროებას. ჩვენ შეგვიძლია მოუსმინოთ უკვე ქალბატონ ციალო ტოუშის მოსაზრებაც. დიახ, ნახოთ ვიდეო. ოჯახებში დავდიოდი და ვთხოვდით მშობლებს, რომ მოიყვანათ ბავშვი სკოლაში. ისინი გამოკეტილი იყვნენ სახლებში, საერთოდ არც გამოდიოდნენ გარეთ. მშობლებს ცხვენოდათ ბავშვების გამოყვანა და როცა აი პირველი გამოსვლა ჰქონდა ბავშვებთან ერთად, მახსოვს ესეთი ალმაცერად, როგორ გვიყურებდნენ. ეხლა ჩვეულებრივად ვხედავ, რომ საზოგადოება ჩვეულებრივად აღექვამს მათ და მიაჩნიათ, რომ ისინიც ისეთივე საზოგადოების წევრები არიან. ამიტომ ამ კუთხით ესე იგი, კარგი იმას ხედავ, ასე ვთქვათ, დინამიკას განვითარებაში. მულტიდისციპლინური გუნდის წევრების მოვალეობებში შედის მომართვებზე რეაგირება უპირველეს ყოვლისა, გადაამისა, ვთქვათ, სკოლების მონიტორინგი, ინდივიდუალური სასწავლო გეგმების კუთხით, აი, როცა პრობლემური, ვთქვათ, სიტუაციებია, რეაგირება აი ამაზე, ვთქვათ, სკოლაში მისვლა გაკეთება დასწრება იქნება, ეს თუ კონსულტირება მშობლის, მასწავლებლის, მოსწავლის შეფასებაში იგულისხმება ის, რომ დავადგინოთ ბავშვს, სადა აქვს პრობლემა. პრობლემა არის, ვთქვათ, მეხსიერებაში, ყურადღებაში, აზროვნებაში, თუ ზოგჯერ არის შემთხვევები, როდესაც ეს ყველაფერი ნორმაშია, მაგრამ ბავშვს მაინც უჭირს წერაკითხვის ათვისება. ეხლა ძალიან ბოლო წლებში ადრეულ ასაკშივე მოგმართავენ სკოლაში, შესვლამდე პირველ კლასში და როდესაც პირველ კლასში მოგმართავს მშობელი ან ადრე, ვთქვათ, უკვე ვიცით ამ ბავშვის საჭიროებები და სკოლა თავიდანვე მუშაობს და სპეციალისტები მუშაობენ ამ ბავშვთან მისი უნარების განვითარებაზე. როცა ჩვენ ვუწერთ ბავშვს სტატუსს, რომ ის არის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე, ეს არ ნიშნავს, რომ ბავშვი გონება ჩამორჩენილია. ანუ ბავშვს რაღაცაში აქვს შესაძლებელია სირთულე და რაც უფრო ადრე დავიწყებთ ამაზე ზრუნვას, უკეთესია. მერე, როდესაც უკვე ბავშვი, ვთქვათ, ეროვნულ სასწავლო გეგმას ჩვეულებრივად ყველა საგანში დაძლევს, სტატუსის მოხსნა არ არის პრობლემა და ეს არაფერ შეარუშლის ხავს. მოგვეცა შესაძლებლობა ხელოვნების კუთხით ჩაგვერთ ბავშვები სხვადასხვა აქტივობებში. აქ კიდე შექმნილია არასამთავრობო ორგანიზაცია მშობლების და მასწავლებლების ინიციატივით და მათი პროექტის საშუალებით ამერიკის საელჩომ დააფინანსა სწორედ ეს ხელოვნების ის არაფერ მიმართულება, ხატვა, თეკა, ვატიკა და ის რა ქვია, თიხაზე მუშაობა ბავშვები. მაგდა, ინკლუზიური განათლების მოდელში შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტი როლი დაადგილი ენიჭება მოსწავლეს და მოსწავლის ოჯახის წევრებს. აი ამ მიმართულებით ვინ ჩაწერე და რამდენად მოისმინე მოსწავლის თუ მათი ოჯახის წევრების პოზიცია? სწორედ იმიტომ, რომ ამ სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვების ჩართულობა მაქსიმალურად უნდა იყოს ხელშეწყობილი გარემოს მიერ და სკოლის მიერ, რა თქმა უნდა. ჩავწერეთ ის ბავშვი, რომელმაც წელს წარმატებით შეძლო და ეძლია საწყისი ეტაპი, ასე რომ ვთქვათ, საფეხური სწავლის რეზი ყოშუბაძეა ჩვენი შემდეგი ვიდეოს გმირი და მისი დედა, მადონა ყოშუბაძე, რეზი წელს დაამთავრა სკოლას უბრალოდ ერთი თვის წინ, ბოლო ზარი ჰქონდა თავის კლასელებთან ერთად და რეზი არის ძალიან კარგი მაგალითი იმის, თუ შესაბამის პირობებში და ფიზიკური ადაპტაციის პირობებში რამდენად წარმატებით შეუძლია დაძლიოს ბავშვს ეროვნული სასწავლო გეგმა. რეზი სკოლის მიღმას იყო ძალიან ბევრ აქტივობაში ჩართული, იყო ინკლუზიური დასის სიძინათლას წევრი, ამ გამოცდილების შესახებაც საუბრობს და რატომ იყო კარგი მისი მონაწილეობა სხვადასხვა სპექტაკლში და რაც ძალიან გულდასაწყვეტი არის, რეზი მწავ სკოლა დაამთავრა და არ იცის როგორ გაგრძელდება მისი მომავალი.
და ეს კითხვით ნიშანი მასაც და დედამისა თანაბრად აწუხებთ. მას ძალიან უნდა მსახიობობა და ძალიან დიდი იმედი აქვს, რომ სახელმწიფო შესთავაზებს პირობებს, ისეთ პირობებს, როგორც თავაზობდა სკოლა და შესთავაზებს სწავლის გაგრძელებას და გახდება მსახიობი.